ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებისათვის მეორე არხზე პოლიტიკური დებატები გაიხსნა. გადაცემა თავისუფალი ტრიბუნის პირველი სტუმარი გია თორთლაძე იყო. საქართველოს დემოკრატიული პარტიის ლიდერმა პოლიტიკური გეგმების შესახებ ისაუბრა. თორთლაძე სტუდიაში თანაპარტიელებთან ერთად მივიდა. ამერიკის ნაციონალურ დემოკრატიულ ინსტიტუტის შუამდგომლობით შემუშავებული სამაწყობლო ფორმატის თანახმად პოლიტიკური დებატები მეორე არხის ეთერში ყოველ დღე საღამოს 10 საათზე გამა. ამავე შეთანხმების თანახმად მეორე არხი პოლიტიკური პარტიების ბრიფინგებისა და პრესკონფერენციების დაუმონტაჟებლად გაშვების ვალდებულებასაც იღებს საკუთარ თავზე. Ir ქართული პოლიტიკის ისტორიაში გაჩნდა პოლიტიკური არხი და პარტიას აქვს საშუალება რომ დაახლოებით 15-16 დღეში ერთხელ მოხვდეს ეთერში 1 საათით და ისაუბროს რამდენიც უნდა. გარდა ამისა პარტიას აქვს საშუალება დებატებში მიიღოს მონაწილეობა. მიიღოს მონაწილეობა კანონპროექტების განხილვაში, ამიტომ ეს ძალზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გავაშუქებთ როგორც საპარლამენტო შრომებს, ასევე საკომიტეტო გარჩევებს და ეს იქნება პოლიტიკური არხი, რომელიც ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებას პრაქტიკულად გამოიტანს ბოლომდე ჩვენ ღია ეთერით. და მე მგონი ეს არის დემოკრატიული რაღაც განვითარებისთვის ჩვენი ქვეყნისთვის ერთი მართლა ძალიან სერიოზული წინადადგმული ნაბიჯი.